რისკებს უქმნის საქართველოს ეკონომიკას ბიზნეს აქტივები, რომლებსაც სხვადასხვა სექტორში ფლობენ რუსეთის მოქალაქეები თუ რუსი კომერციული სუბიექტები. ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის და სინგნატორკის კვლევა ეფუძნება ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის მიერ აქამდე ჩატარებულ სექტორულ ანალიზს. რუსეთთან დაკავშირებული აქტივები განსაკუთრებით კონცენტრირებულია ელექტროენერგიის სექტორში, რასაც მოსდევს ნავთობისა და ბუნებრივი აირის კომუნიკაციების, სამთო მოპოვების და მინერალური წყლების სექტორები. ტურიზმის, საბანკო, სამშენებლო და სატრანსპორტო სექტორები რუსული კაპიტალის არსებობით გამოწვეული გავლენა მცირეა ან არ შეინიშნება. კვლევის საფუძველზე ავტორები მიიჩნევენ, რომ რუსეთის პოლიტიკური და ბიზნეს ელიტების მჭიდრო კავშირების გათვალისწინებით მათ მიაჩნიათ, რომ ქართულ ეკონომიკაში ბიზნეს აქტივების ფლობა რუსეთს საშუალებას მისცემს გაზარდოს საკუთარი პოლიტიკური ზეგავლენა ქვეყანაზე და ეს ერთადერთი რისკი არ არის. სტუმართან ერთად გავაგრძელებთ ლევან თევდორაძე, ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი გვერდება. მოგესალმებით, მადლობა, რომ ხართ ჩვენთან სტუმრად. ძალიან საინტერესო მიმოხილვა, რომელიც გამოაქვეყნეთ და რომელსაც გავეცანით, იმაზე, თუ რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს რუსეთის მოქალაქეების ან კომპანიების მიერ საქართველოში აქტივების ფლობას. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი რისკები, რასაც ხედავთ ამ მიმართულებით? კი ბატონო, მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ ამ თემით ინტერესდებით. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორი კომუნიკაცია, მოკლედ ჩვენი მიგნებების. თქვენ სწორად დაასახელეთ სექტორული მიმოხილვა, რომელიც ნამდვილად ეფუძნება IDFI-ის მიერ აქამდე განხორციელებულ, ესე ვთქვათ, სექტორულ ანალიზს, რომელიც წლების განმავლობაში, ესე ვთქვათ, ხორციელდებოდა და ამასთან დაკავშირებით კომუნიკაცია არსებობდა საზოგადოებასთან. ეს კონკრეტული კვლევა შეეხება უშუალოდ ამ სექტორულ განაწილებასთან მიმართებით არსებულ რისკების და საფრთხეების შესწავლას. მნიშვნელოვანი არის, რომ ეს არ არის მხოლოდ რაღაცა ISET-ის მოსაზრება, არამედ ეს მოსაზრებები გამყარებული არის საერთაშორისო ლიტერატურის და საერთაშორისო პრაქტიკის ანალიზით, ასევე ადგილობრივი ექსპერტების, დარგობრივი ექსპერტების მოსაზრებებით, ეკონომიკის, ასევე უსაფრთხოების, ენერგეტიკის მიმართულებით. რისკებს, რაც შეეხება, თქვენ სწორად დაასახელეთ პოლიტიკური ზეგავლენის რისკი, რომელიც ნამდვილად პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი რისკი არის და ნამდვილად არის შემოფარგლული, ესე ვთქვათ, რისკების ჩამონათვალი მხოლოდ პოლიტიკური ზეგავლენით. გარდა ამისა კიდე გვხვდება ხუთი რისკი, მათ შორის არის ეკონომიკური მანიპულაციის, მაგალითად ფასებით მანიპულაციის რისკი, ასევე ვსაუბრობთ კორუფციის ექსპორტის რისკზე, რაც ნიშნავს კორუფციული პრაქტიკების გადმოტანას, ასე ვთქვათ, რუსი მოქალაქეების ან რუსი ბიზნესების მიერ ქართულ რეალობაში. ასევე ვსაუბრობთ დივერსიული აქტების გამარტივების რისკზე, აგრეთვე არის საუბარი სენსიტიური ინფორმაციის გადინების რისკზე და სანქციების ან სანქციებისთვის თავიდან არიდების რისკზე. ანუ ეს არის ექვსი რისკი, მე ჩამოთვალე ხუთი, თქვენ პოლიტიკური ზეგავლენა ახსენეთ, ანუ ექვსი რისკი, რომლებიც დასახელებული არის ამ მოკვლევაში. აქვე შეგვიძლია, რომ მოკლედ მიმოვიხილოთ, ესე ვთქვათ, გარკვეული რანჟირება ამ რისკების. ჩვენ შევეცადეთ, რომ გარდა რისკების თეორიული მიმოხილვისა, ასევე რაღაცგვარად შეგვეფასებინა ამ რისკების სიმწვავის დონე ჩვენს ექსპერტებთან კომუნიკაციით. ეს შეფასება განხორციელდა ორ, ესე ვთქვათ, სცენარში. პირველი სცენარი არის ზოგადი დამოკიდებულება, ზოგადი სიმწვავის დონე აღნიშნული რისკების შემთხვევაში და მეორე სცენარი არის უშუალოდ აი ამ ფლობელობის, ბიზნეს ფლობელობის ფაქტორის, ესე ვთქვათ, დამატებული ღირებულება სიმწვავის დონეში, ხო? პირველში მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა რისკი, ყველა აღმოჩენილი რისკი ხასიათდება საკმაოდ მნიშვნელოვანი სიმწვავით, თუმცა ყველაზე მწვავე რისკებს შორის არის პოლიტიკური ზეგავლენის რისკი, ასევე კორუფციული პრაქტიკების ექსპორტირების ან შემოტანის საქართველოში რისკი, აგრეთვე ეკონომიკური მანიპულაციის რისკი და სანქციების ან სანქციებისთვის თავიდან არიდების რისკი. ანუ ეს არის დაუშვათ ყველაზე მწვავე რისკები ამ შემთხვევაში. და რამდენად ფიქრობთ, რომ ვთქვათ, კვლევის საფუძველზე რამდენად ჩანს ის ნაწილი, რომ ასეთი ტიპის რისკები შესაძლოა რეალიზდეს, ვთქვათ, რამდენად მაღალია ალბათობა ამის? მესმის, რომ ეს ალბათ რთული სავარაუდოა ამ გადასახედიდან, თუმცა მაინც. და როგორია რეკომენდაციები, როგორ შეიძლება ეს რისკები, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, მეტნაკლებად განეიტრალებული იყოს თავიდანვე პრევენციული ზომის ნაბიჯებით? კი ბატონო, მადლობა შეკითხვისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა არის, იქიდან გამომდინარე, რომ ბუნებრივია ამ კვლევაში საუბარი არის რაღაც აუცილებლად მიზეზ შედეგობრიობაზე. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ იმას, რომ აუცილებლად ეს ფლობელობა
რაღაც პერიოდში გამოიხატება ანუ რისკების აქტუალიზებაში, ხო? უფრო მეტად საუბარი არის იმაზე, რომ ეს არის ასოცირებული რისკები და ეს რისკები დასტურდება, ესე ვთქვათ, გარკვეული იმპერიული მტკიცებულებებით ქართული რეალობიდან ან დაუშვათ სომხური რეალობიდან, რამდენიმე მაგალითი გვაქვს, ასევე სხვა რეალობებიდან, მაგალითად შვედეთის მაგალითი გვაქვს მოხმობილი კვლევაში, რომელიც ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი არის. დავასახელებ ამ რამდენიმე მაგალითს, მაგალითად ეკონომიკურ მანიპულაციასთან დაკავშირებით საუბრობთ, ჩვენ გულისხმობთ მაგალითად ეკონომიკური ინსტრუმენტებით, ფასებით მანიპულაციას. ამ შემთხვევაში სომხეთში გვქონდა, ესე ვთქვათ, ძალიან საინტერესო შემთხვევა, როცა სომხური გაზგამანაწილებელი ქსელი არის რუსულ მფლობელობაში, როცა სომხეთმა, ესე ვთქვათ, კომუნიკაცია გააკეთა მისი ევროატლანტიკური მისწრაფებების ასოცირების, ესე ვთქვათ, ფარგლებში დაახლოებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, რუსეთმა გაზარდა გაზის ფასი სომხეთისთვის, ხო? თუმცა ეს ფასები დაიწია მაშინ, როდესაც, ასე ვთქვათ, სომხეთი გაწევრიანდა ევრაზიულ ეკონომიკურ გაერთიანებაში, ხო? ანუ კლასიკური შემთხვევა არის ეს მანიპულაციის. გარდა ამისა, შვედეთს მაგალითი ვახსენე და ამასაც შევეხები მოკლედ. შვედეთში 2022 წელს გამოვლინდა ესეთ შემთხვევა სენსიტიური ინფორმაციის, კომერციული ინფორმაციის გადინებასთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება, ასე ვთქვათ, ორმაგი გამოყენების ტექნოლოგიების წარმოების პროცესს და აკავეს წყვილი, რომელიც, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, წარმოებაში იყო ჩართული, ხო, ამ ორმაგ გამოყენების ტექნოლოგიების. და შვედური სადაზვერო სამსახურების ცნობით, რუსული, ასე ვთქვათ, რუსულ მფლობელობაში არსებული კომერციული საქმიანობა ასოცირებული არის ასევე რაღაცგვარად სადაზვერო საქმიანობასთან, ხო? აქედან გამომდინარე, გვაქვს ემპირიული მტკიცებულებები ყველა მიმართულებით და სიფრთხილის გამოჩენა ნამდვილად საჭირო არის ჩვენი შეფასებით. რეკომენდაციებს რაც შეეხება, თუ კიდრო გვაქვს, მოკლედ მიმოვიხილავ რეკომენდაციების ნაწილსაც. კი ბატონო, პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია არის პირდაპირი უცხოური ინვესტიციების სკრინინგის მექანიზმის, ესე ვთქვათ, ეფექტიანობის შესწავლა. აქ ერთი დათქმა არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ იქიდან გავდივართ, რომ კარგად გვესმის, ესე ვთქვათ, საქართველოსთვის უცხოური კაპიტალის მნიშვნელობა და პირდაპირი უცხოური ინვესტიციების შემოდინების მნიშვნელობა ქვეყნის ეკონომიკური მდგრადობისთვის და განვითარებისთვის. არ ვსაუბრობ ზოგადად ინვესტიციების კონტროლზე, არამედ ვსაუბრობ ინვესტიციების კონტროლზე კრიტიკული მნიშვნელობის ინფრასტრუქტურაში, ხო? იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს მიუხედავად იმისა, რომ არ გვაქვს ჩვენ ესეთი ინფრასტრუქტურის ან შესაბამის სექტორების ცნება, ანუ ქართულ სამართალში არ არის კონსოლიდირებული განმარტება ამ მიმართულებით, საერთაშორისო მიმოხილვის საფუძველზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაგალითად ენერგეტიკის ან კომუნიკაციების სექტორები მიეკუთვნება კრიტიკული მნიშვნელობის სექტორებს, ხო? აქედან გამომდინარე, სწორედ ამ მიმართულებით შესაძლოა ვისაუბროთ რუსეთიდან შემომავალი ინვესტიციების კონტროლზე. თუმცა ამ მექანიზმს რა ფორმა უნდა კონდეს, რამდენად ეფექტიანი იქნება და შედეგზე ორიენტირებული, ეს უნდა იყოს მოკვლევის საგანი ბუნებრივია და ამიტომ ჩვენი რეკომენდაცია არ არის, რომ ეს მექანიზმი შემოვიღოთ აუცილებლად, არამედ რეკომენდაციაა, რომ შევისწავლოთ ამ მექანიზმის ეფექტიანობა. გარდა ამისა, კიდე ერთი მომენტი არის აქ მნიშვნელოვანი. საქართველოში მიმდინარეობს, მიუხედავად იმისა, რომ ეს რეფორმა არ პროგრესირებს და შეჩერებული არის მოაზრებული, რომ განხორციელდეს კრიტიკული მნიშვნელობის ინფრასტრუქტურის რეფორმა, რომელიც სწორედ აი ამ განმარტების და აი ამგვარი მექანიზმის შემოტანას ითვალისწინებს. ამიტომ ჩვენი რეკომენდაცია ამ რეფორმის დანერგვის წახალისების მიმართულებითაც არის, იქიდან გამომდინარე, რომ რაღაცგვარად ეს ფაქტობრივად დააფორცირებს ჩვენი პირველი რეკომენდაციის შესრულებას. და ბოლო რეკომენდაცია, რომელიც გავეცით, მიემართება უსაფრთხოების სფეროს, იმიტომ რომ ეს საკითხი ცდება კლასიკური ეკონომიკური, ესე ვთქვათ, მიმართულების საკითხს და გადადის უსაფრთხოების სფეროშიც მნიშვნელოვნად. ჩვენი შემდეგი რეკომენდაცია არის, რომ ქვეყნის უსაფრთხოების ფუნდამენტურ დოკუმენტებში, როგორებიც არის მაგალითად ეროვნული უსაფრთხოების კონცეფცია ან საფრთხეების შეფასების დოკუმენტი, რომელიც ეს უკანასკნელი ამ ეტაპზე არ გვაქვს, აქ შესწავლილი იყოს გარდა რუსეთის ზოგადად საფრთხის შემცველობისა, ის კონკრეტული, ასე ვთქვათ, რისკები და ზიანი, რაც შეიძლება აი სწორედ ამ მიმართულებით რუსეთის პოზიციონირებას მოყვეს, ხო? ანუ ბიზნეს მფლობელობას, რუსულ ბიზნეს მფლობელობას კრიტიკული მნიშვნელობის ინფრასტრუქტურაში, იმიტომ რომ ჩვენ თუ კი ვლაპარაკობთ რაღაც გარკვეული მექანიზმების შემოღებაზე და ამ მიმართულებით პროაქტიულ ქმედებებზე, ეს მნიშვნელოვნად უნდა იყოს დაფუძნებული რაღაც თანმიმდევრულ გააზრებაზე უსაფრთხოების დოკუმენტებში ამ საფრთხეების, ხო? თორედ თანაბრად შეიძლება, რომ რაღაც
თურქული, ასე ვთქვათ, რუსული და სხვა ტიპის ინვესტიციები, ასე ვთქვათ, ერთი მიმართულებით გავიაზროთ, ხო? აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია რომ თანმიმდევრულები ვიყოთ კონკრეტულად რომელ ინვესტიციებს, საითკენ მიმართულ ინვესტიციებს და რომელი ქვეყნიდან შემომავალ ინვესტიციებს მივიჩნევთ, ესე ვთქვათ, პოტენციურად რისკის შემცველად. გასაგებია და ბოლოს ასევე თქვენი კვლევა, ვთქვათ, იმ მიმართულებას მოიცავს, რომ მაგალითად დასახელებული გვაქვს, რომ მაგალითად საფინანსო სექტორში არ არის მნიშვნელოვნად წარმოდგენილი რუსული აქტივების შესაბამისად რისკები, ისეთი მაღალი არ არის, თუმცა მეორე მხრივ საფინანსო სექტორში არის იმ თვალსაზრისით შესაძლოა რისკები, თუ ვისაუბრებთ სანქციების თავის არიდებაზე, რომელიც ერთ-ერთ რისკად გაქვს დასახელებული, მეორე მხრივ რომ შესაძლოა ქართული საფინანსო სექტორი გარკვეულწილად აი ამ რისკს შეიცავდეს მithumetes ბოლო პერიოდის მოვლენების გათვალისწინებით. რამდენად არის ეს, ვთქვათ, შემდგომი კვლევის საგანი თუნდაც თქვენთვის, რამდენად მოიაზრება? კი ბატონო, მადლობა შეკითხვისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა არის მიმდინარე მოვლენების ფონზე. ამ კვლევაში უშუალოდ დასახელებული არის ის ასოცირებული რისკები, რომლებიც მიემართება მფლობელობის ფაქტორს, ხო, ანუ აქტივების მფლობელობის ფაქტორს. აქ ერთადერთი, ესე ვთქვათ, პოტენციურად საეჭვო, ესე ვთქვათ, ოპერატორი, ყოფილი ოპერატორი უკვე საფინანსო ბაზარზე არის ვითიბი ბანკი, რომლის შემთხვევაშიც სანქციების რეჟიმის ფონზე, ესე ვთქვათ, გასხვის და სასესხო პორტფელი, ხო? ამის მიღმა მფლობელობასთან დაკავშირებული რისკები ბუნებრივია არ გვაქვს. თუმცა ზოგადად რუსეთზე დამოკიდებულების საკითხი, ან რუსეთზე ეკონომიკური დამოკიდებულების საკითხი და ასოცირებული რისკები, რა თქმა უნდა, უფრო, ესე ვთქვათ, ფართო შესწავლის საგანი უნდა იყოს, ხო? და ამ მიმართულებით საჭირო არის მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, ნაბიჯების გადაგმა. ამ დრომდეც, როცა მაგალითად ეკონომიკურ დამოკიდებულებას ვსაუბრობთ, ძირითადად განიხილება და უშუალოდ სავაჭრო ურთიერთობების საკითხი რუსეთთან, ხო? და აი ბოლოდროინდელი მოვლენების ფონზე, უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე უფრო მეტად აი ამ ბიზნესების ფლობის საკითხიც აქტუალური გახდა. თუმცა ეს ძალიან არსებითი საკითხი არის, როცა რუსეთზე ეკონომიკურ დამოკიდებულებას ბაზებს ვსაუბრობთ, მაგრამ არა, ესე ვთქვათ, ყოვლის მომცველი, ხო? ამის გარდა კიდე სხვა კომპონენტებიც გვაქვს. აქედან გამომდინარე, ნამდვილად შეიძლება, რომ გავაფართოვოთ, ესე ვთქვათ, მოკვლევის არეალი და გავლენის, ესე ვთქვათ, სპექტრი გაცილებით უფრო ფართოდ შევისწავლოთ, ვიდრე ამ კვლევაში არის, იმიტომ რომ ამ კვლევაში უბრალოდ მფლობელობის, ესე ვთქვათ, რისკებს უყურებდით ჩვენ. და მეორე მხრივადაც მინდა რომ, ესე ვთქვათ, რაღაც ხაზი გაუშვა, როცა საუბრობენ მაგალითად ჰიბრიდულ საფრთხეებზე და ამგვარ საფრთხეებთან ასოცირებულ რისკებზე, აქ ეკონომიკური მდგენელი თითქოს დაკარგული არის, არამედ კი არა და პირიქით არის, მოკლედ, საქმე. ეს ორი მიმართულება ძალიან გადაჭაჭული არის ერთმანეთთან და ჰიბრიდული საფრთხე და ეკონომიკური საფრთხე თქვენთვის პირდაპირ კავშირში ერთმანეთთან. დიახ, აი საერთო ლიტერატურის მიმოხილვით ამას აჩვენებს, რომ ეკონომიკური, ესე ვთქვათ, ბიზნეს ფლობელობის ფაქტორი შეგვიძლია მივიჩნიოთ ჰიბრიდულ საფრთხედ, ხო? ამიტომ, ასე ვთქვათ, არც ერთი მიმართულების ვიწროდ გააზრება არის საკმარისი და არც მეორე მიმართულების ვიწროდ გააზრება არის საკმარისი. ამიტომ გეთანხმებით იმაში, რომ შესაძლოა საჭირო იყოს გაფართოება, ესე ვთქვათ, კვლევის არეალის და ცოტა უფრო დიდი სურათის დანახვა, ვიდრე უშუალოდ ფლობელობის ფაქტორთან დაკავშირებული სურათი არის, იმიტომ რომ ეს სურათი მაინც, ესე ვთქვათ, შეზღუდული არის თავის შინაარსში და თავის აქცენტებში, ხო? გასაგებია, ძალიან საინტერესო იქნება თუ ამას გააკეთებთ ჩვენს მედიის წარმომადგენლების შეძლების დაგვარად დაგეხმარებით, რითაც შეგვიძლია. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან სტუმრად ძალიან საინტერესო აქცენტებით. ლევან თევდორაძე, ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი გახლდათ ჩვენთან სტუმრად, საუბრობდით იმ რისკებზე, რასაც შეიცავს რუსული აქტივები საქართველოში, ან ის აქტივები, რომელსაც რუსული კომპანიები ფლობენ, და რა უნდა გააკეთდეს იმისთვის, რომ მსგავსი რისკები არ რეალიზდეს.